ალბატონებო და ბატონებო, დღეს 26 მაისია, საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. გილოცავთ. მივესალმებით ყველა იმ ქართველ ჯარისკაცს, რომელთა სხვადასხვა საერთაშორისო მისიაში მონაწილეობითა და დამსახურებით საქართველოს სანდო და საიმედო პარტნიორის სახელი მოიპოვა მთელ მსოფლიოში. ქართველთა მხედრული სული, ბრძოლის ჟინი და სულისკვეთება, რომელიც ჩვენს მეომრებს ოდითგან მოსდევთ, უკვალოდ არსად ქრება. მადლობა ქართველ ჯარისკაცებს, მადლობა ჩვენს გმირებს. საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მიძღვნილ საზეიმო ცერემონიალს გახსნილად ვაცხადებთ. მე ვარ საქართველოს ჯარისკაცი. მე ვარ საქართველოს ჯარისკაცი. ერთგულად ვემსახურები ჩემს სამშობლოსა და ჩემს ხალხს. ერთგულად ვემსახურები ჩემს სამშობლოსა და ჩემს ხალხს. პატივსაც ჩემი ქვეყნის სარსულს, ვიწავაწყოს და ვიმძი უკეთესი მომავლისათვის. პატივსაც ჩემი ქვეყნის სარსულს, ვიწავაწყოს და ვიმძი უკეთესი მომავლისათვის. საქართველოს ახალით ვიცამ სამფლიო მშვიდობასა და უსაფრთხოებას. საქართველოს ახალით ვიცამ სამფლიო მშვიდობასა და უსაფრთხოებას. მე აღება რომ ვარ ქართული ჯარის რიგებში და ვიცავ მის ღირებულებებს. მე აღება რომ ვარ ქართული ჯარის რიგებში და ვიცავ მის ღირებულებებს. ყველგან და ყოველთვის დავიცავ საქართველოს დროშას და ღირსებით ვატარებდი. Oh.
ალბატონებო და ბატონებო, ევროკავშირის იმნი. სადღესასწაულო თბილისში სადემონსტრაციო ფრენები ავიაციისა და საჰაერო თავდაცვის სარდლობამ შეასრულა. 5 ერთეული Su-25 ტიპის მოიერიშე თვითმფრინავით, 3 ერთეული Mi-24 ტიპის მოიერიშე და 3 ერთეული UH-RTH ტიპის სატრანსპორტო შვეულფრენით. დღესვე 3 ერთეული Su-25-ის ტიპის მოიერიშე თვითმფრინავით სადემონსტრაციო ფრენები განხორციელდება ქუთაისში, ბათუმსა და კახეთის რეგიონში. ქალბატონებო და ბატონებო, საზეიმო ღონისძიებაში მონაწილე ქვედანაყოფები უბრუნდებიან დისლოკაციის ადგილს.